გამარჯობა. დღეს უკვე არსებითი სახელის ბრუნების ბოლო ტიპის განხილვა დაგვრჩა და ამით მოვრჩებით არსებითი სახელის ბრუნებას. ეს არის არსებითი სახელის შერეული ბრუნება. ჩვენ უკვე განვიხილეთ დედრობითი ტიპის ბრუნება, სუსტი ბრუნება, ძლიერი ბრუნება და დაგვრჩა შერეული ბრუნება. ეს არის მარტივი, ვინაიდან აქ მხოლოდ 12 არსებითი სახელი შედის. აქედან ერთი არის საშუალო სქესისა, ეს არის das Herz. გაიხსენოთ ჩვენ ძლიერი ბრუნების ახსნისას ვთქვით, რომ ყველა საშუალო სქესის არსებითი სახელი შედის ძლიერ ბრუნებაში გარდა das Herzisა. ეს არის გული და აი ზუსტად ახლა ეს გული აღმოჩნდა, რომ არის შერეულ ბრუნებაში. რა არის ახლა ეს შერეული ბრუნების, რომელი არსებითი სახელები შედის შერეულ ბრუნებაში? ჩამოთვლილია, სულ არის 12. აქედან ერთი საშუალო სქესისა და საერთოდ ხოლო დანარჩენი დერიანებია. ესენი ზეპირად უნდა დაისწავლოთ და უნდა გახსოვდეთ, რომ არიან შერეული ბრუნებისა. Der Name, ეს არის სახელი, მნიშვნელობებსაც თუ ისწავლეთ, ჯობია რომ საბოლოოდ დაგამახსოვრდეთ. Der Name, სახელი, Der Funke, ნაპერწკალი, Der Friede, შვიდობა, Der Same, თესლი, Der Schade, ზარალი, ზიანი, Der Buchstabe, ასოგერა, Der Gedanke, აზრი, Der Glaube, რწმენა, Der Fels, კლდე, Der Wille, სურვილი, Der Haufe, გროვა, Das Herz, გული. ანუ ყველა ესენი განეკუთვნებიან შერეულ ბრუნებას და ახლა ვნახოთ რა ახასიათებს შერეულ ბრუნებას. სახელიდან გამომდინარე ნიშნავს, რომ შერეული თვისებები აქვს, ანუ რა არის ახლა ეს? ანუ შერეული ბრუნების არსებით სახელს ბრუნებისას აქვს როგორც სუსტი ბრუნების თვისება, ასევე ძლიერისა. სუსტი ბრუნებით ჩვენ ვიცით, რომ არსებითი სახელი მხოლობითი რიცხვის ნომინატივის გარდა ყველა ბრუნვაში n-ს დაირთავს, როგორც მხოლობითში, ასე მრავლობითში, ხოლო ძლიერი ბრუნება ვიცით, რომ გენიტივში დაირთავს s დაბოლოებას. აი აქ ჩვენ მოცემული გვაქვს გენიტივში სწორედ ეს შერეული ხასიათი, ანუ n როგორც სუსტი და s როგორც ძლიერი. ამიტომ არის შერეული. და დანარჩენ ბრუნვებში ყველგან გვაქვს n დაბოლოება. თუმცა das Herz, ვინაიდან ერთადერთი საშუალო სქესის არსებითი სახელია და ვიცით, რომ das Herz აკუზატივშიც იგივე რჩება, რა თქმა უნდა, აკუზატივში n დაბოლოება არ ექნება. Der Name, des Namens, dem Namen, den Namen. Die Namen, der Namen, den Namen, die Namen. Das Herz, გამონაკლისია n არ უნდა აკუზატივში. აი სულ ეს არის შერეული ბრუნება. წარმატებები.